მოგაცვდით იმ ჭეშმარიტებებს, რომლებიც აჰლი სუნიტების წიგნებშია დაფარული, იმ ჭეშმარიტებებს, რომლებიც თქვენ მუსლიმებს უმალავენ. იცით თუ არა, ვინ არიან ის აჰლულ-ბეითი, რომელთა შესახებაც ტათჰირის აიათი, ეჰზაბის სურის 33, განწმენდის აიათი, არის ნაგულისხმევი. პასუხი მოვიყვანოთ იმამ აჰმად იბნ ჰანბალის მუსნადის მიხედვით, მე 12 ტომი, გვერდი 244, ათა იბნ აბი რაბაჰისგან, რომელმაც თქვა, მომიყვა ადამიანმა, რომელმაც მოისმინა უმ სალამასგან, რომ თქვა, ალლაჰის მოციქული მუჰამედი იყო ჩემს სახლში. მასთან მივიდა ფატიმა, რომელსაც თან ჰქონდა კერძი ხორცით. იგი შევიდა მასთან და უთხრა, მოიყვანე შენი ქმარი და შენი შვილები. მაშინ მოვიდნენ ალი, ჰასანი და ჰუსეინი და შევიდნენ მასთან. ისინი დასხდნენ და ჭამდნენ იმ ხორცის კერძიდან, ხოლო წინასწარმეტყველი იცვა, მასზე იყო ხიბრის მოსასხამი. მე ოთახში ვლოცულობდი, როდესაც ალლაჰმა გამოაგზავნა ეს აიათი. ნამდვილად ალლაჰს სურს თქვენგან, ო აჰლულ-ბეითო, მოაცილოს უწმინდურება და გაგწმინდოთ სრული განწმენდა. ანუ აცოდინარები არიან. მაშინ, ვინზე ჩამოვიდა ეს აიათი? იგი ჩამოვიდა ფატიმაზე, ალიზე, ჰასანზე, ჰუსეინზე და ალლაჰის მოციქულზე, სალავათები იყოს მასზე. მან აიღო მოსასხამის კიდე და დაფარა ისინი, შემდეგ ასწია ხელი ცისკენ და თქვა, ალლაჰო, ესენი არიან ჩემი სახლის ხალხი აჰლალ-ბეითი და ჩემი განსაკუთრებული ადამიანები. მაშ, მოაცილე მათგან უწმინდურება და გაწმინდე ისინი სრული განწმენდა. უმმუ სალამამ თქვა, მე თავი შევყავი და ვუთხარი, მე თქვენთან ვარ, ო ალლაჰის მოციქულო. მან თქვა, შენ ხარ სიკეთეში. ეს ისნადი, გადმოცემა, არის სანდო. ამიტომ ესენი არიან აჰლულ-ბეითი, სუფთა და განწმენდილი, აიათის პირდაპირი ტექსტით. ამ აიათს არანაირი კავშირი არ აქვს ქალებთან. და აი კიდევ სხვა მტკიცებულება. შემდეგ მოყვანილია არბაინის წიგნი, იბნ ასაქირის მუსნადი, გუ. 105 უმ სალამასგან უმმუ სალამამ თქვა, ეს აიათი ჩემს სახლში ჩამოვიდა, ნამდვილად ალლაჰს სურს თქვენგან, ო აჰლულ-ბეითო. მე ვკითხე, ო ალლაჰის მოციქულო, მე ხომ არ ვარ აჰლულ-ბეითიდან? მან თქვა, შენ ხარ სიკეთეში, შენ ხარ ალლაჰის მოციქულის ცოლებიდან, და აჰლულ-ბეითი არიან, ალლაჰის მოციქული, ალი, ფატიმა, ჰასანი და ჰუსეინი, შვიდობა იყოს მათზე. ეს ჰადისი სანდოა. და უმ სალამას სიტყვა აჰლულ-ბეითით მიუთითებს იმათზე, ვინც იმ მომენტში იმყოფებოდა სახლში. თორემ ზოგადად ყველა წინასწარმეტყველის ოჯახი მისი სახლია. მაგრამ აიათი კონკრეტულად ამ ხუთზე ჩამოვიდა. ამგვარად ეს აიათი სპეციალურად აჰლულ-ბეითზეა ჩამოსული და არა ზოგადად ცოლებზე.